ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. მოკლედ 14 ოქტომბერს მწერალთა სახლში ლადო ასათიანის სახელობის პრემიის კონკურსში გამარჯვებულის დაჯილდოება შედგა. აქვე გეტყვით, რომ ლადო ასათიანის სახელობის პრემია საზოგადოება ქართულმა წელს 16 აგვისტოს დაარსა და განკუთვნილია ახალგაზრდა პოეტებისთვის. ჩვენ ამ თემაზე ჩვენს არხზე უკვე ვისაუბრეთ, სამზადისი ამ კონკურსის თქვენთან ერთად გავიარეთ. დღეს კი უკვე შედეგებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. მაშ ასე რეზო კლდიაშვილი, მწერალი, დრამატურგი, პოეტი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი და ქალბატონი მაყვალა გონაშვილი, საქართველოს მწერალთა შემოქმედებითი კავშირის ხელმძღვანელი, პოეტი, რუსთაველის პრემიის ლაურეატი. პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ. ეს ჩვენგან დაგიმატეთ ერთი. პოეტი და მიმატე დიდი მადლობა სულიდოდა პოეტობა. და ვაუ, კიდე დავამატე. ვაუ. პოეტი რატო შენ ერთხელ რაღაცა ლექსი დავწერე? არა, არა, ერთხელ ლექსი დავწერე და ჩემს ავტორო საღამოზე ვთქვი ეს ლექსი. არა, მომისმინე. ნათელა ურუშაძემ პარტერიდან დამიძინა და აღარ დაწერო. პირველი და მეორე ლექსი. ხოდა მე ვესწრებოდი იმ საღამოს და სადღაც გამახსენდა რომ რეზოს ლექსები აქ დაწერილი. კარგი, მოდი გადავა კონკურსზე. პირველ რიგში ძალიან დიდი, ძალიან მიხარია თქვენი ნახვა კვლავ, ჩვენ ერთმანეთი გავიცანით დედოფლის წყაროში და თქვენი არაჩვეულებრივი დედიკო, რომელიც აღარ არის ამ ქვეყანაზე, ვიზიარებთ წუხარებას და მოდით კონკურსით დავიწყოთ. რა კონკურსია ეს და რატომ გახდა აუცილებელი, რომ ეს კონკურსი რაღაცნაირად შედგეს? დავიწყოთ იმით, რომ თვითონ ლადო ასათიანს აქვს ერთი ლექსი, სადაც წერს, რომ ქართველი ვიყო მუდამასე მხიარული ქართველი პოეტი მერქვას. თუ კი ვინმე არის ქართველი პოეტი და თუ კი ვინმეს პოეზია შეიძლება იყოს ყველაზე უფრო ეროვნული, ალბათ ლადო ასათიანის პოეზია არის. და ჩვენ ქართველებს მოგეხსენებათ პოეზიის ქვეყანა ვართ და ლექსით ვინ გაგვაკვირებდა, მაგრამ როცა ქართულ ჰიმნზე ფიქრობ, რამდენიმე ლექსია, რომელიც იწვევს შენში ჰიმნის შეგრძნებას და სურვილი გიჩნდება, რომ ფეხზე ადგე და გულზე ხელი დაიდო. ასეთი არის ილია ჭავჭავაძის ჩემო კარგო ქვეყანა რაზეთ ნამდვილად არის. ასეთი არის აკაკის განთიადი და ასეთი არის ლადო ასათიანის სალაღობო. ისმენ ამას და გრძნობ, ამაყი ხარ, რომ ქართველი ხარ. არიან პოეტები, რომლების სახელიც მივიწყებას მიეცაც, იყვნენ თავის დროს პოპულარულები. ლადო ასათიანი კი ის პოეტია, ეს პატარა ბიჭი, რომელმაც 27 წლამდეც კი ვერ მიაღწია, რომ გადის წლები და მის სახელს არაფერი არ აკნება, უფრო და უფრო მეტად შემოდის ქართველი კაცის სულში. და ის რომ გაჩნდა ახალი პრემია, საზოგადოება ქართულმა გადაწყვიტა, ეს იდეა დაიბადა ბატონი რეზო და მე ერთად ვიყავით, პატივი მივაგეთ ლადო ასათიანს ხსოვნას და ვიყავით საფლავზე ოჯახთან ერთად და იქ ვალერი ასათიანმა და საზოგადოება ქართულის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ რა კარგი იქნებოდა, რომ იყოს ლადო ასათიანის პრემია და აი ესე დაიბადა იდეა და ძალიან მალე განახორციელა საზოგადოება ქართულმა საქართველოს წელს. ასე სპონტანურად გაჩნდა იდეა. თითქმის ერთ თვეში უკვე ყველაფერი გადაწყდა, საზოგადოებასთან ერთად წერალთა კავშირმა განახორციელა ეს იდეა. და ორ მხრივ არის სასიხარულო. ერთის მხრივ პატივს მივაგებთ ამ საოცარ ჭაბუკს ლადო ასათიანს და მეორეს მხრივ, რომ ახალგაზრდა მწერლებს ძალიან ჭირდებათ ყურადღება. არის ისეთი წლები, ახლა იყო საქართველოს წლები, როცა იყო სტიპენდია, იყო ჰონორალი. დღეს ხო ახალგაზრდა მწერალი კი არა, არც ცნობილი მწერალი, უკვე თავისი ნაშრომიდან ვერაფერს ვეღარ იღებს მატერიალურად, თორე ხალხის სიყვარულს უფრო და უფრო მეტად. და აი რამხელა როგორ დიდი ბედნიერებაა, რომ სრულიად ახალგაზრდა 30-32 წლის ბიჭი გახდა ლადო ასათიანის პრემიის ლაურეატი და დიდი ბედნიერებაა, რომ მან მიიღო ფულადი ჯილდო და ასევე საოცარი მედალი ლადო ასათიანის სახელობის. გარდა ამისა, ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, რომ მართალია ოთოფალიანმა მიიღო ეს პრემია, მაგრამ თქვენ არ იცით კონკურსანტები როგორი კარგები იყვნენ. აი ეხლა გუშინაც მომინდა და არ გამარჯვებულების, მაგრამ ისინი გამარჯვებულები არიან მონოგრაფია, ისა გამოდის წიგნი, სადაც ისინი იქნებიან აუცილებლად. მაგრამ არიცი რა კონკურსანტებისთვის გამოსადენს, ვერც ერთი ვერ გამოხშირდა. ხო ცუდი სიტყვა გავხშირდა, მაგრამ ზოგჯერ კონკურსში ბატონეზე ისეთი ადამიანი იღებს მონაწილეობას, უხერხულად გრძნობ შენ თვითონ ჟიურისე. და ყველაზე საინტერესო რა იყო, იცი? აი მე სახლში ვიმუშავე, ქულები ყველა მესე ცალკე და მე რომ მივედით, განსხვავება რამდენი იყო, იცი? ერთი ქულა. აი რაღაცა ხო თითქმის ყველა ძალიან კარგები არიან. ეხლა რაც შეეხება ლადოს, მე ამ ოჯახის, ლადოს ოჯახის უახლოესი წევრი ვიყავი და დღესაც ვარ
მანან არ შეიძლება რვარ ვახსენოთ მისი თვალხატულა მანანა, მაგრამ აი ახალგაზრდებთან დამოკიდებულებაზე ვამბობ. აი კი მოვყევი ეს, მაგრამ სვანერად როგორ უყვარს ახალგაზრდებს ლადო. კათედრის გამგება ლექცია მაქვს და 100 სტუდენტი ზის ლექციაზე და 90-იანი წლები არის სროლა იარაღი რაღაცა და მოასვენებენ ახალი ჩამოსვენებული არის სოხუმიდან ახალგაზრდა და მისი მეგობრები გავიდა ჭერი ავიდა ჩემი ინსტიტუტის შემეშინდა მე და მე შეშინებული უყურებ ამ ბავშვებს და ეს ბავშვები შეშინებულები და შეხე რა წამომწდა მომავალ ლექციაზე ქიმიის დიდ აუდიტორიაში თან ქიმიის პროფესორი ლაპარაკობ. კი. ლადო ასათიან, ისა ქვია, სიურპრიზი მაქვს, მაგრამ მომიტანე თითო ლექსი ლადო ასათიან. საიდან მოვიდა? საიდან მოვიდა ეს არის? მართლაც მომავალ ლექციაზე ქიმიის შემდეგ ლექციის მერე ქიმიის დიდ აუდიტორიაში ლადოს ოჯახი, მანანა, ქალბატონი ანა, შვილები, შვილიშვილები ლადოსი და სტუმრები დოდო ჭიჭინაძე, თათია ხაინდრავა, ჟიული შარტავა, რომელიც ადგა და წაიკითხა ლადოს ლექსი, ისე უყვარდა. აუ. მაგრამ საინტერესო რა არის, იცი? აი დამოკიდებულება თვითონ ამ ბავშვებს, ამ ბავშვებს ადგენენ, სანთლები მოუტანიათ და ციგნი, ერთი ციგნი ესე დაცურავდა, იცი? სიყვარულით, როდუნებით. ამასინა თქვენ ეთერში რო ვიყავით და ლადოზებს საუბრობდით, ჩემი სტუდენტები უკვე ხა ცნობილი ექიმები არიან, ეს თბილისის სამედიცინო აკადემიაში ვიყავი კათედრის გამო. დამირეკეს და გაიხსენეს, იცი? რა კარგია, ჩვენ არ იცითო როგორ გაგვათმო იმ დღემო. Ну, жерти ძალიან კარგია, როდესაც ქიმის მაგივრად უცებ ეზიარები ლადო ასათიანის პოეზიას სტუმრად ყავს. ასეთი ხალხი და დიდი მადლობა, რომ არა მარტო ერთ კონკრეტულ პროფილს და საგანსასწავლლით, არამედ როგორც პიროვნება დიდით, მაგრამ ეს იყო 90-იანი წლები, ხო, 75 წელი შეუსრულდა იმ წელს. არავის არ გახსენებია ისეთი მდგომარეობა. გაგვახსენდა ჩვენ და ამ ახალგაზრდებს. აი რაღაცა რაღაცა იყო, იცი და მე ყველაზე უფრო დღესაც მიყვის რომ რატო ლადო დაუშვათ, რატო წამოვიდა ეს ლადო? სხვა სხვა შემეძლო რომ მეთქვა. აი ესე გადავრჩით. ლადო ასათიანი და ახლა მინდა ახალგაზრდებს შევეხო ორივეს ერთი და იგივე კითხვა მაქვს ორივესთვის. ეს იყო 90-იანი წლები და ძალიან მომწონს ეს რომ ესე რუდუნებით გადადიოდა ლადოს სიგნი და პოეზიისადმი ასეთი დამოკიდებულება ჰქონდათ მაშინ. ახლა როდესაც სხვა ახალგაზრდობა არის. ლადო და ახალგაზრდობა. კი, თქვენს გამეთქვით ხომ? ტექნიკურ უნივერსიტეტში კითხულობ ქიმიას, ზოგად ქიმიას და შემოდი პირველ კურსელს უკითხა. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ იცი რა თაობა მოდის? ან როგორ შემოდიან ლექციაზე, ან როგორ გემშვიდობებიან. ხალხო, ცოტა მე მგონი ჩვენ უფროსები არ ვარდგივართ უფრო შესანიშნავი თაობა მოდის. ძალიან მაგარი თაობა ნამდვილად მეც გეთანხმები. აი, გაოცებული ვარ, აი ოჯახში გაზრდილობა ეტყობა. მოსავმებას და ნახვამდის ხო თავისი რაღაცა, ეს მოკრძალება რო აქვს ამ ბავშვებს. იცით რა მინდა რომ გითხრა, იგივე ლადო ახლა. წარმოიდგინე, დედა გადაუსახლეს. კი, პატარაბის. დაუხვიტეს. არ იყო გაღიზიანებული. გაღიზიანებული კაცი არ იყო ლადო, არა? აგრესიული არ იყო. მარგალიტები დაგვიტოვა, ხო? ეხა დღეს რატო ვართ ესე გაღიზიანებულები, ცი? მე ესე ზოგად ფონსკულის მოვ. ა? ზოგად ფონსკული, ზოგადი ფონი, ხო? გაღიზიანებული კი არა, გაბოროტებულები ვარეზო. იცი რა მინდა რომ გითხრა? იმ 37-ში ჩამშობები შთამომავლები არიან ყველა ესე. იმიტომ რომ ბაბუა მეც რეპრესირებული ოჯახიდანა ვარ. შთამომავალი ვარ რეპრესირებული ბაბუის, რომელსაც არ უყვარდა ხა კომუნისტები, მაგრამ შეხედე მისმა უახლოესმა მეგობარმა ჩაისვამნენ და თქვა რომ კომუნისტებსო რო გითხრან რომ ონკანში მოდის რძეო, უნდა დაუჯეროო. წავიდა ეს კაცი და იმ საღამოს ჩაუშვა იმ კაგები ქვია თუ რაღაც. ამის გამო? ამის გამო, გესმის? მოვიდა, გამოასახლეს და დედა პატარები იყვნენ, ახლა დედა და დეიდები შევარდა კარადაში, რომ კარადა სხვა რაღაც და კარადიანად გამოსვეს. იმერეთი თოულ ყვაპი წარმოიდგინე ზამთარია და ბებიაჩემ ამ სამ შვილს პატარებს მოკიდა ხელი და ფეხით ავიდა ოფჩაში დედამისთან.
გესმით ახლა მეც რეპრესირებული მაგრამ ახლა თქვენ არხზე იყო ამას წინათ ქუში ორი დღის წინ მოიყვანეს გაუბედურებული ხალხი და საუბრობდნენ თავიანთ გასაჭირზე ისეთი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ დღემდე რომ ახლა მე წარმოვიდგინე რომ იმათი შვილიშვილები გუშინ ვინც იჯდნენ იმ დახვრეტილებს რომ როგორ იმეტებდნენ ეს მოხდა გუშინ და ჩვენ ხანდახან ვამბობთ რომ 37 წელი რა აღხდება ეს ისტორია ახლოს არის ძალიან კი ამას არიყადრებს კეთილშობილ ოჯახში გაზრდილი ადამიანები ამას წინათ ახლა მე უბრალოდ არ მინდა რომ მოყვე მე ისეთი რამე გადამხდა რა რომ არა იმას ვერ ვიტყვი კარგი მაშინ რეკლამაა მაგრამ რამიდე ისე რომ მე რამიდე რომ დღესაც არსებობენ 37 წლის ჩამშვებების შთამომავლები რა თქმა უნდა ეგ ყოველთვის იყო არის და იქნება ალბათ სისხლის მეხსიერება აქვს როგორც კეთილშობილ სისხლის ეგონა მაინც კარგ თემაზე უნდა გადავხსოთ და კარგ ამბებზე პოეზია და იგივე კითხვა ახალგაზრდობა და პოეზია ჯერ დავიწყებ იმით რომ ჩემი თაობა როცა ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით თითქმის ზეპირად ვიცოდით ლადო ასათიანი აი გვაბოდებდაო შეიძლება ასე ითქვას და მე ქალის თმების სურნელის მსგავსად ვეტფი გათიმულ თიმის ოხშივარს ამიჩრქოლდება სისხლიველური და ვაშკაცური ლექსი მომშივა ბიჭები სიყვარულის ახსნასთან ერთად ლადოს გიკითხავდნენ 90-იან წლებში 9 აპრილს ლადო ასათიანის ლექსი იქცა სალაღობო ჰიმნად ქართული სულის უკვდავების და სულ ვაკვირდები ხოლმე ბევრი პოეტი გვიყვარს ბევრ პოეტზე გვიფიქრია და როცა მე უმაღლეს სასწავლებლებში ძალიან ხშირად მიწევს შეხვედრები ახალგაზრდებს და მაინტერესებს დღეს ვინ უყვარს ახალგაზრდა სტუდენტებს კი წინვალეთ იციან მათაც პოეზია იმიტომ რომ ეს არის ქართველის გენეტიკური კოდი პოეზია მაგრამ გამორჩეულად კითხულობენ წაკითხვას ვამბობ უფრო ხშირად გალაქტიოს ლადო ასათიანს და შოთა ნიშნიანიც ეს. შოთა ნიშნიანიც. აი ამ სამ პოეტს ყველაზე უფრო ხშირად ვისმენ სტუდენტებისაგან. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი უდიდესი და ძალიან ნიჭიერი პოეტი ყოფილა. ანუ დრო ვერაფერი ვერ უქნა და აკლო ლადო ასათიანს პირიქით მე მგონია რომ გადის წლები და მისი სახელი კიდევ უფრო და უფრო დიდდება და ერთი რამ მინდა აუცილებლად ახაც მოკლედ შეგება ჩვენი დრო გაიქცას. ეს იგი ლადო ასათიანის ერთი ლექსია რუსთაველის პროსპექტზე ნუმო მიშალოს ღმერთმა 30 წლის წინ მიიღო თბილისმა გადაწყვეტილება რომ ლადო ასათიანის ძეგლი ყოფილიყო რუსთაველის პროსპექტზე ბატონ გიორგი ხვაცაბაიას აქვს ძალიან კარგი ქანდაკება სწორედ მაშინ გააკეთა ეს ქანდაკება გავიდა წლები და აი დაირია მაშინ ყველაფერი და დღემდე ეს ქანდაკება ელოდება თავის ადგილს რუსთაველზე აი ჩვენი ერთ-ერთი ნატორა უკვე ამ კონკურსის მერე არის ის რომ რუსთაველის პროსპექტზე შევხვდეთ ლადო ასათიანს გადასარევი იქნება ის გამოვა ამ ახალგაზრდების აი პრეზენტაცია სწორედ ამ ძეგლთან იყოს ძალიან გარჩევა ისე მალე აღიხდათ ფესტივალის ჩანაგდება ძალიან მალე რომ გონია რომ ესეც აუცილებლად უნდა აღიხდათ ქართულს და ვალერი ასათიანს განსაკუთრებით რომელიც ვალერის რომელიც ძალიან გული და სულით მაგრამ ერთი რამ უნდა აღვნიშნო კიდე კონკურსები მთავრდება და ის ადამიანები და ის მონაწილეები ვინც თქვათ მათი სახელი გაიელოს წელიწადში ერთხელ მერე ხრება იმიტომ რომ ვერ ახერხებენ ვერ ციგნის დაბეჭდვას გამოცემას ამ შემთხვევაში თქვენ აკეთებთ გენიალურ საქმეს რომ ყველა კონკურსაც თანაბრად ექნება საშუალება რომ მათი ლექსი მოხდეს კრებულში ორი ისტორიული პიესა მაქვს და ამ თეატრებმა რო არა იღეს ისტორიული პიესა. ავდიქი და მე ვიკითხე. აჰა. დავდიოდი სკოლებში, დავდიოდი, არ ვიცი სადა ვკითხულობ. ბიზანტიის დედოფალი. მართა მარიამზე, დავით აღმაშენებლის მამიდაზე, ესეთი ყავდეს. და ახლა სადუყო რომ მე ვიღაცა რეჟისორს, ავდიქი და ვიკითხე მე და ისეთ кай დრო გავატარე ამ. აა ესე მეგობრებო, თუ სურვილი გაქვთ, წინ არაფერი არ დაგიდგება. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ დღეს ჩვენს ნანოკას აქვს მომზადებული თემა, რა თემა აქვს? მეც არ ვიცი, თქვენთან ერთად რამდენიმე წუთში გავიდიოთ. კარგი თემა არა თქმა უნდა, კარგი ჩასაშლელი, კარგი მოსასმელი და სუსტად ვიცი რომ როგორც ამ პირველ და მეორე ბლოკს, მესამე ბლოკსაც დაელოდება ჩვენი მაყურებელი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. რეკლამა.